5 თვე გრძელდება თბილისის ცენტრში და არა მხოლოდ თბილისის ცენტრში საპროტესტო აქციები. თავისუფლებას მივცემ რომ გაგიმხილოთ პირველ 20-ეულში, მოდი ასე ვიტყვი, თუ 10-ეულში არა, ვიყავი მათ შორის, ვინც გავიდა რუსთაველის გაბზირზე 29 ნოემბერს. მეცაც გეტყვით გავიხსენებ ერთ ახლა უკვე ფრიად სახალისო ან სასეირო ამბავს, როდესაც ირაკლი კობახიძემ გამოაცხადა, რომ საქართველოს აჩერებს ევროინტეგრაციას დროებით, ასე თქვა და უბრალოდ ამიტომ ვიმეორებ, 28 წლამდე ვაჩერებთო. მე ჩემი ავტომობილიდან გზად ჩავწერე მიმართვა, სადაც ბილწის სიტყვებით ვიყავი გამორჩეული, რომელშიც ვიყავი გამორჩეული, ბილწის სიტყვებით და პირდაპირ მნიშვნელობით ვიგინებოდი და ვიგინებოდი არა იმდენად ირაკლი კობახიძის, ამდენადაც ჩვენი მომხრეების, ოპოზიციის და კრიტიკულად განწყობილი საზოგადოების მისამართით და მიმართულებით და ვთქვი ამგვარი რამე, რომ ვინც არ გამოვიდეს, ესემც და ესემც მეთქი. ხო, არა, აქ იმაზე არ ლაპარაკობ, ეხა თავკერძად რაც რომ არ წარმოვჩინდე, უბრალოდ ვიხსენებ, უბრალოდ გავიხსენე ეს ამბავი. მოკლედ 5 თვეა გრძელდება ეს საპროტესტო აქციები, უდაოდ ფენომენალური საპროტესტო აქციები. გრძელდება ამბავი თავგადასავალი ჩვენი ხალხისა, ჩვენი საზოგადოებისა, ჩვენ გვქონდა ძალიან წარმატებული დღეები ვნახეთ გვქონდა იანვარში, დეკემბერში, თავდაპირველად გახსოვთ, რომ იყო ფოიერვერკების რევოლუცია, ან რევოლუციის მცდელობა. მე აღკვეთა ამ ბანდამ ეს ფოიერვერკები, იყო დაპატიმრებები დეკემბერს გულისხმობ. იყო რეპრესიები, ეს რეპრესიები უკვე სხვა სახის ახალს გრძელდება. ახლა უკვე ჯარიმებიცაც გვაკისრებენ, რომელსაც თქვა ვცდები ასე უწოდა ნინო იაწილოსალმა სულ რაღაც 5000 ლარიო შესაძლოა ვცდები, მაგრამ დაახლოებით ამ შინაარსის არის მისი განცხადება ამ ჯარიმების თაობაზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. სამწუხარო ამბავი არის ის, რომ პოლიტიკოსები, ქართული ოცნების ბანდის ოპოზიცია, სამწუხაროდ ვერა და ვერ ინტეგრირდნენ ამ პროცესში. ფაქტი ჯიუტია. რა არ შეიქმნა, რა ფორმატი, გაერთიანება, სალომე ზურაბიშვილთან ერთად გაერთიანება, ერთი პლატფორმა, მეორე პლატფორმა, დიალოგები და ასე შემდეგ, მაგრამ მათი არც ჩამიისმის და არც ჩუმი. ხო, არ არიან. განა ისინი არ ღელავენ, განა ისინი არ მოქმედებენ, მაგრამ იმის გამოც, რომ ტრიბუნა არ არის ობიექტურ მიზეზთა გამო და ტრიბუნა თავის მხრივ არ არის იმის გამო, რომ საზოგადოების ერთი ნაწილისთვის ერთი და საზოგადოების მეორე ნაწილისთვის მეორე პოლიტიკოსია მიუღებელი. ეს საზოგადოება არ იღებს ამ პოლიტიკოსებს. მოდი ასე ვიტყვი, ერთგვარად არ მიწყინონ, ერთგვარად დევალვირებულებს. გამოჩნდება თუ არა ორი პოლიტიკოსი, დაიდგმება თუ არა ტრიბუნა და გამოჩნდება თუ არა ორი პოლიტიკოსი. ხო, ისედაც მცირდება ხალხის რაოდენობა ყოველდღიურად და ამას აქვს თავისი ობიექტური მიზეზები, კიდევ უფრო მეტად შემცირდება ხალხის რაოდენობა რუსთაველის გამზირზე. ამასობაში არ მახსოვს როდის, დეკემბერში, იანვარში, თებერვალში გაჩნდა იმედი იმის თაობაზე, რომ აი ხალხიდან წამოიზრდება ახალი პოლიტიკური ძალები. სალომე ზურაბიშვილი ჩაუდგება ამ ახალ პოლიტიკურ ძალებს სათავეში. სალომე ზურაბიშვილმაც თქვა ერთხელ, ორჯერ, სამჯერ, შესაძლოა მეტჯერაც, რომ ახალი პოლიტიკური ჯგუფები უნდა დაიბადონ, მან იგრძნო, რომ არსებული პოლიტიკური სპექტრი კვლავ გავიმეორებ. ნუ მიწყენენ ისინი და ერთგვარად დევალვირებულია. მაგრამ ამ ხალხიდანაც, საზოგადოებიდან, მომიტინგეებიდან ეს ახალი პოლიტიკური სპექტრი ლიდერები არ დაიბადნენ. ფაქტი ამ ჯიუტია, ხო? ამგვარი ამბავი გვაქვს. იყვნენ და არიან აქტიური მოქალაქეები,
გააქტიურებული მოქალაქეები, მაგრამ ვერ ტრანსფორმირდა ეს ყველაფერი, ვერ გადაიქცა ეს ყველაფერი რაღაც პოლიტიკურ ერთობად. ამა თუ იმ ჯგუფების პოლიტიკურ ერთობად. პოლიტიკურ პარტიად მეთქი შემიძლია ასე ვთქვა, მაგრამ პოლიტიკურ პარტიად არა იმ გაგებით, რომ აი ზუგდიდსა თუ ლაგოდეხში უნდა გქონდეთ რაღაც რაიონული თუ რეგიონული თუ რაიონული ოფისები, არა. რაღაც პოლიტიკურ ჯგუფად, რომელიც განაცხადს გააკეთებდა, რომ მე მინდა ვიყო მე მქვია რაღაც საპირობითად საქართველოს ახალი საქართველო, ესეთი ქვია რამე ეს პარტიას ხო არ ქვია რომ არ გამოვიდეს მასთან იდენტიფიცირება. ნუ რაღაც საქართველოს ხსნის კავშირი ამგვარი ორგანიზაცია ხო არ არსებობს და მსახიობებმა, ჟურნალისტებმა, სამოქალაქო საზოგადოების ჩვეულებრივმა აქტივისტებმა ვერ მოახერხეს ერთობა, ერთი ორგანიზაციის შექმნა, ვერ მოახერხეს რაღაც ორგანიზაციულ სტრუქტურად ჩამოყალიბება, პოლიტიკური განაცხადი ვერ გააკეთეს. არსებული პოლიტიკური სპექტრი კი კვლავ გავიმეორებ, უკლებლივ ყველა. რამდენადაც ხვდები, მე თქვენ თავად ხვდებით, რომ ამ პოლიტიკური სპექტრის 90%-ს პერსონალურად ვიცნობ. ვერ სარგებლობს საზოგადოების ჭარბი, ბიზნეს უყარს ხოლმე, ამის თქვა, ჭარბი ნდობით. მიუღებლე მარგინალურნი არიან. არა, 1, 2, 3, არა, შეიძლება მეტი პარტიაც ფაფხურობს. განსაკუთრებით სხვა შორის საგარეო ფრონტზე. მაგრამ ბევრი არაფერი გამოსდით. საგარეო ფრონტზე სხვა შორის წარმატებულები არიან, მაგრამ აი საშინაო ფრონტზე ბევრი არაფერი გამოსდით და ჩვენ მაინც ამორჩეველი შიგნით აგვყავს და არა გარეთ. ჯონ სმიტები კი არ უნდა მისცენ მათ ხმა კუბილიუსებმა დავესეს ხო თმა გამდინარაზეს. არამედ უნდა მისცენ საქართველოს ამორჩევლებმა უნდა შეაჩერონ მათზე არჩევანი. რა გვეშველება აქედან გამომდინარე? ეს ძალიან საინტერესო კითხვაა, იმიტომ რომ ქართული ოცნების ერთ-ერთი გეგმის თანახმად ეს პოლიტიკური პარტიები უმრავლესობა მაგარი საერთოდ გაუქმდება და ცალკეულ პოლიტიკურ ლიდერებს საერთოდ პოლიტიკურ მოღვაწეობასაც კი აუგზავნებენ მაგალითად. იმიტომ კი არა რომ ინფორმაცია მაქვს, მაგრამ ნუ ვარაუდს გამოთქვა. გიგი უგულავას ეთქვიან რომ შენ სადაც არ უნდა იყოს, სულ ახალი პარტია შეიქმნას, გიგი, შენ პოლიტიკაში არჩეული პირი ვერ იქნები. კარგი დაისვენებს ეს გიგი უგულავა, მაგრამ როცა მიაყოლებენ ნაციონალური მოძრაობიდან თინა ბოგუჩავას პირობითად გია ჯაფარიძეს, ზურაბ ჭიაბერაშვილს, აი სხვებს მიაყოლებენ ძლიერი საქართველოსდან ხაზარაძეს, ჯაფარიძეს, უსუფაშვილს, აი საბაბუაზეს, რასაც ჭიან, არ ვიცი, საერთოდ ვისაც ერჩიან, მაგრამ აი საბაბუაზეს მით უმეტეს რაც ერჩიან, ხო? კახარიას პარტიიდან მიაყოლებენ ყველას, ვისაც იცნობენ და არ იცნობენ. ახალი დროა გირჩი მეტი თავისუფლებიდან მიაყოლებენ ყველას, ვისაც იცნობენ და არ იცნობენ. სხვა შორის დამოუკიდებლად იმისა, ვინ როდის არის დაბადებული. მაგალითად 2005 წელს დაბადებული თუ ვინმე არის და ალბათ იქნება სულა ჯაფარიძის პარტიაში, მასაც მიუხედავად იმისა, რომ სისხლიანი 9 წლის განმავლობაში ის იყო ის დაბადებულის არ იყო ერთი ხანობა და მე როცა დასრულდა ეს სისხლიანი 9 წელი იყო რაღაც 7 წლის, 6 წლის, რაღაც 8 წლის, ხო? იმასაც კი აუგზავნებენ, იმიტომ რომ სადღაც ხელი ჩამოურთმევია ზურა ჯაფარიძისათვის. ხო და მაგას ვამბობ, რომ ამ პირობებში კი ახალი პოლიტიკური ჯგუფები ჩვენ გვჭირდება. ახალი და ძლიერი პერსონებისაგან დაკომპლექტებული პოლიტიკური ჯგუფები. ოღონდ კვლავ ვიმეორებ, რომ ვერ დაიბადა ეს ახალი პოლიტიკური ჯგუფები უშუალოდ მიტინგებიდან. აქტივისტებმა, კარგებმა, ახალგაზრდებმა, სრულიად ახლებმა ეს პასუხისმგებლობა საკუთარ თავზე არ თუ ვერ აიღეს. არც უფიქრიათ მეთქი ასე შემიძლია ვთქვა. ახლა რა ფუნქცია უნდა ჰქონდეს ამ ახალ პოლიტიკურ ჯგუფს, რომელიც უნდა დაიბადოს? უნდა ჰქონდეს არა სოფლის მეურნეობის თაობაზე რაღაც პროგრამების წერის ფუნქცია, ვინ კითხულობს? საერთოდ არავინ არ კითხულობს.
სოფლად რო ჩაიტანო რომელიმე კარგი სქელტანიანი არა ჩვეულებრივი თუნდაც პროგრამა სოფლის მეურნეობის განვითარების თაობაზე იმ რაიონისა სოფლისა იმ რაიონისა იმ რეგიონისა თუ მთლიანად ქვეყნისა კაცი შვილი გადამფუცლავი არ არის ვის აქვს დრო საიმისო რომ არათუ 300 გვერდიანი არამედ 30 გვერდიანი პროგრამა წაიკითხოს მე სადღაც გეტყვით აი ფლაიერები რო იბეჭდება ხოლმე პუნქტები როა ბულიტები როა რაღაც ჩვენ რაღაცას გავაკეთებთ სოფლის მეურნეობაში არც ამას არ კითხულობს ამორჩეველი ჩემი აზრით ის უფრო დღეს ჩვენ ამორჩეველს ჭირდება ცოტა უცნაური სიტყვა უნდა ვიხმარო ჩვენ ამორჩეველს ჭირდება ქარიზმატული საკუთარ თავში დარწმუნებული საკუთარ გამარჯვებაში დარწმუნებული პოლიტიკური ახალი ლიდერები მიხეილ სააკაშვილმა სულაც არ იცოდა მაგალითად სოფლის მეურნეობის რაღაც დეტალები ან ბუნდოვანი წარმოდგენა ჰქონდა რაღაცეებს მაგრამ მარტო სოფლის მეურნეობაში ჯანდაცვაშიც დარწმუნებული ვარ ბევრი არაფერი ესმოდა განათლებაშიც მაგრამ არაფერი ბევრი არაფერი ესმოდა მაგრამ მიშა როგორი ლიდერი იყო იცით ეხლა პირველად ვაქეთ მე მქონი ბოლო 20 წელიწადში ხო როგორი ლიდერი იყო იცით მას ეთყობოდა რომ ის ამის რასაც დააბრეხვებდა ბაიზამეთ ცუდი გაგებით არა კარგი გაგებით ის ამის გამტანი იყო ის ამბობდა კვეთრად ამბობდა კვეთრი ფერები იყო მის სიტყვებში კვეთრი აქცენტები იყო და ამის გამკეთებელი იყო მე მოვახერხებ და ნახატებს გამოვაწყობ თანამედროვე ქართველ მხატვართა ეს არ უთქვამ შესაძლოა მაგრამ თანამედროვე ქართველ მხატვართა გამოფენას ლუვრში რისი მომწყობია ეხლა ლუვრში ქართველი თანამედროვე ქართველი ლუვრში ცენტრალურ დარბ ჯოკონდას გვერდზე დავკიდებ აი ამ ნახატს შეუძლებელია ეს მეგობრებო მაგრამ იმგვარად ამბობდა აი ამ სიგიჟესაც კი რომ ემოციას ყიდულობდა მხატვრებისა რომლებსაც მართლა ეგონათ ერთი ხანობა ან ილუზია ჰქონდათ ან ოცნება ჰქონდათ რომ მათი ნახატი დაკიდებული ყოფილიყო მათი მიერ შექმნილი ნახატი ჯოკონდას გვერდზე არა ეს ბუკვალურ მნიშვნელობას ეს არ უთქვამს მაგრამ მაინც ბევრ ამას ასრულებდა იმიტომ რომ სახელმწიფო რესურსებთან როცა გაქვს შეხება და როცა ფლობ ამ სახელმწიფო რესურსებს ანუ ჩვენი მასშტაბებით აურაცხელ ფულს რაღაცებს მართლა გააკეთებ განა არა მაგრამ იმ მომენტში მიშაყიდლობდა ემოციას აი ეს არსებული პოლიტიკური სპექტრი ისევ დაუბრუნდები მას ამ ემოციას სწორედაც რომ ვერ ყიდულობს კარგს ამბობენ ჭკვიანურს ამბობენ უფრო ჭკვიანურს ამბობენ მაგრამ რაღაცა საზოგადოებასთან პირდაპირ უშუალო დიალოგში არ შედიან პირველი აი ეს ამომრჩეվել არ დაძდებენ კარდაკარ ამომრჩეველს ეს ერთი და ამ ადამიანების ამ მოქალაქეების ამ ამომრჩევლის კონკრეტული ადამიანების აი დავითი რომელიც ცხოვრობს ხაშურში რაგვარიც არის იმის ემოციაზე არ თამაშობენ ხო უცბა გავამსხვილოთ ცხადია ხა ერთ პიროვნებაზე არ ვლაპარაკობ მაგრამ მაინც ხო და ახალი პოლიტიკური სპექტრი რო დაიბადება თუ დაიბადება უნდა იყოს ამგვარი კვეთრ ფერებიანი ლიდერებით გაჯერებული სავსე რომელიც ფუნქციაც იქნება ემოციის ხილვას და რომელიც ლაპარაკებს გლობალურ არა მხოლოდ სოფლიო ამას არ გულისხმობ არამედ ღირებულებით საკითხებზე ჩვენ არასოდეს დავთმობთ სადღეგრძელოა ეს შესაძლოა მაგრამ არასოდეს დავთმობთ სახელმწიფოებრიოს ხო გესმის ირაკლი გობახიძე ამას შესაძლოა ქართველი პოლიტიკოსების ოპოზიციონერი პოლიტიკოსების 99% ისედაც ამბობს მაგრამ ისე ამბობს ამას ისე მინავლებულად ამბობს რომ ჩაფუშულად ამბობს რომ ვერ მიხვება ხაშურველი გიორგი ამ ამორჩეველს ამ პოლიტიკოს მე ხა კონკრეტული გვარებით შემიძლია დავასახელო ხო ხდებით ხა რომ უგლებრივ ყველა პოლიტიკური პარტიიდან შემიძლია ავიღო ერთი ან რაღაც 3 ლიდერი და თქვა რომ ვერ მიხვება ამას თუ ვერ მიხვება იმას in general გეოსტრატეგიული აზროვნებაც არის საჭირო მაგალითად ჩვენ მოვახერხებთ და შეერთებულ შტატებთან გავაფორმებთ თავისუფალ სავაჭრო ურთიერთობას ეს შესაძლოა ნათქვამი აქვს ყველა პარტიას ან პარტიათა უმრავლესობას მაგრამ მე პოლიტიკით დაინტერესებული პირი
რაღაც ვერ ვიხსენებ ამ სიტყვას. იმიტომ მე, არა თუ ხაშურელი გიორგი, არამედ მეც კი ვერ ვიხსენებ. ხაშურელ გიორგის კი არ ვაკრინებ ახლა შესაძლოა ჩემზე ინფორმირებულია რაღაც საკითხებშიც კი. მაგრამ მე პირი რომელიც ყოველდღიურად ვუყურებ და ჩემი მოვალეობაა რომ მონიტორინგი გავაკეთო ვინ რას ამბობს და ასე შემდეგ რაღაცა ვერ ვიხსენებ. ეხლა დავასახელებ, ხო? მამუკა ხაზარაძის, ბადრი ჯაფარიძის, თინა ბოგუჩავას, ნიკა გვარამიას, სურა ჯაფარიძის, ელენე ხოშტარიას, გიორგი გახარიას, ავიცი სხვათა ამ კვეთრ განცხენ მიშა სხვაშვის ახასიათებდა. მე მოვახერხებ და ტრამპს ჩამოვიყვან. ფინმეს უთქვამს საქართველოში ტრამპს ჩამოიყვანს, პრეზიდენტია ეს კაცი ეს ტრამპი. ჩვენ დავალაგდებით ტრამპთან როგორღაც. ჩვენ ვიქნებით რაღაც ისტორიის ნათელ მხარეს და უკრაინაში ჩავიდა კვეთრი ფერები, კვეთრი სიტყვები, კვეთრი აქცენტები გარდაულად გასაკეთებელი ახალი. იმიტომ რომ ახალი პოლიტიკური ჯგუფის მიერ, იმიტომ რომ არსებული პოლიტიკური ჯგუფი როგორც ჩანს ამას ვერ ახერხებს. და მე წინააღმდეგი ვარ სიმართლე გითხრათ ამ ახალი არჩევნების დანიშვნისა, ბოლოხანებია. ამ პირობებში დანიშვნისა, მიზინა ივანიშვილის მიერ დანიშვნისა. იმიტომ რომ გაგიყალბებს, მაგრამ სულ რომ ცდებოდე და დანიშნოს და ცხადია რომ დანიშნოს ეხლა უნდა გახვიდე ამ არჩევნებზე. აბა რა უნდა ქნა შენ ითხოვდი და შენ უნდა გამოსტაცო წინასწარ ძალაუფლება, ხელისუფლება ამ ბანდას, მაგრამ აი ყველაფერი რომც გამოსტაცო და სულ რომ დაამარცხო არჩევნებამდე და ასე შემდეგ მოქალაქეებს შენი სულის კვეთება, შენი სპირიტი, შენი სოფლხედვა, შენი თვალსაწიერი, შენი მიმართულებები, შენი კონცეფციები მაინც და მაინც არა დოკუმენტებზე დატანილი, დოკუმენტებში დატანილი, არამედ ესეთი აი ღირებულებითი კონცეფციები ხო უნდა დაანახო, აჩვენო. და ეს არის დაპირებები, ზედაპირული, შესაძლოა მართებული კონოტაციით, სლოგანების დონეზე, მაგრამ კვეთრი. იმიტომ რომ გლეხს ან გამანებოდ გლეხს, აი ხაშურის ცენტრში მაცხოვრებელ გიორგის ამახსოვრდება სიმკვეთრე და არა სქელტანიანი ან მოკლეტანიანი 30 გვერდიანი თუ თუნდაც 5 გვერდიანი, თუნდაც ბულიტებზე დატანილი შენი დაპირებები იმის თაობაზე, რაც უზავს სოფლის მეურნეობას. სოფლის მეურნეობა აინტერესებს გიორგის განა არა, ჯანდაცვას აინტერესებს განა არა, განათლებაც აი მაგრამ ღირებულებითი ამბები კიდევ უფრო მეტად აინტერესებს. ჩემი აზრით. კი არა, ასეა. მე დავამთავრებ, მოვაკვარახჭინებ, რაც გდეოთ ის დავარქვათ, ალბათ ხა ეს უცნაური სიტყვაა, ეს უკანასკნელი, მაგრამ მაინც. გელათის გადახურვის თუ გელათის პრობლემა დასრულდება 2 თვეში მას შემდეგ, როგორც კი ჩვენ მოვალთ ხელისუფლებაში. როგორ დასრულდება? აი, ვინმე მითხარით. არა, ამის გეგმაც სასაკვირველი უნდა არსებობდეს, ეხლა რაღაც მონახაზის დონეზე მართლა ეხლა ხო არ შეიძლება ეხლა ჩარეცხოს წვიმამ, ხო? კიდე რაღაც 7 წლის განმავლობაში წყალი ჩაბოდიროს ამ გელათში, მაგრამ შეუნდა თქვა რომ 2 თვეში დაამთავრებ ამ. ტრამპს რო ესროლეს, მოდი ხონად ვიტყვი, ტრამპმა რატო გაიმარჯვა? იმიტომ რომ ის ქარიზმატული გამარჯვების გამარჯვებას რო ასხივებდა იმგვარ ლიდერი იყო, რომ ესროლეს. თუ გახსოვთ, ყოველი 10 ქართველი პოლიტიკა, არა მარტო ქართველი, ყოველი 100 მსოფლიო პოლიტიკოსიდან ვისაც ესრიან, ჩაუწუილა და ყურიც წააცალა, ხო? ყურის და ბიბილო თუ რაღაც ნაწილი. მართლა წამებზე იყო, წამის 1000-ზე იყო. ბეწვზე ეკიდაო მის ცუცხლევ ესეა. ტრამპმა ნახეთ რაკნა, გაიყვანა დაცვა, პირსა გაქვთ ხო ნანახი კადრები. გაიყვანეს დაცვა, რაღაც ამბავი ასე შემდეგ ტრამპი იკიდებს ყურზე ხელს და აი ამ დაცვას ვეება წველებს. თითქოს დაუსხტება მარცხენა თუ მარჯვენა ფეხს შედგავს ამ მანქანის კარის სადგამზე, აი ქვედა ნაწილზე მანქანისა, რაც კარია. და ესე ხელს ასწევს და რაღაც Great America, Make America Great Again იყვირებს რაღაც გავსი და ნახეთ არ ნებდება ეს კაცი. ეს აქ ჩვენთან რა ხდება? არა, არ მინდა გავამიდოს რომ ყველა წუწულის რეჟიმშია, მეთქი ასაკვირველია არა. ყველა კრიტიკის რეჟიმშია. ყველა რეაქციის რეჟიმშია. გააკეთა წულუკიანმა ეს თქვა წულუკიანმა და მთელი პოლიტიკური სპექტრი ჩამომსხდა ახლა და წულუკიანის ეს და ესეო ამბობ. პროაქტიული ქმედებები თქვენ შექმნით. დალოცვილება. ის დაგეციოთ თქვენ. მას კონდეს მკვეთრი რეაქცია თქვენს ამა თუ იმ ქმედებაზე, თუნდაც მცდარზე.
თქვენ შექმნით დღის წესრიგი, თქვენ განასახიერეთ ძლევამოსილი პოლიტიკოსი და ითამაშეთ ძლევამოსილი პოლიტიკოსის როლი. თქვენთან დაკავშირებით აკეთოს მამუკა მდინარაძემ განცხადებები ინერვიულოს ზუსტად ისე, როგორც თქვენ ნერვიულობთ, რას ამბობს ეს მამუკა რუსი თუ ირაკლი კობახიძე რუსი. ამ თვალსაზრისით თუ ვიბჯელებთ, გარდა ამისა, ხო, რა, ეს თქვა მიდოდა. გარდაულად აუცილებელია ამ კომუნიკაცია საზოგადოებასთან, კომუნიკაცია, მუდმივი კომუნიკაცია. მუდმივი, სხვადასხვა გვარი კომუნიკაცია. გარდა ამისა, სულ აუცილებელია პოდკასტები, ხა ერთ-ერთმა პოლიტიკური ჯგუფის ლიდერმა დაიწყო ეს პოდკასტები, რაღაც კარგი სტუდია აქვს ხოდაშორის. ლევან ხაბეიშვილს გულისხმობ. ხო, ლევან ხაბეიშვილმა დაიწყო. მუდმივად ერთმანეთსაც ელაპარაკეთ. ჩართეთ რაღაც ვიდეოები გააკეთეთ, პრესამსახურები ყველა საკითხავთ და ასე შემდეგ. სულ მუდმივად შედით თქვენს მიერვე თუნდაც შექმნილ მედიაში, ეს უნდა იყოს სულ კომუნიკაცია, მაგრამ ეხლა ისე თქვენზე რო არ ღევადელ ოპოზიციაზე რო არ ვილაპარაკო, ახალ ოპოზიციაზე ვილაპარაკეთ, ახალ დასაბადებელ ოპოზიციაზე ვილაპარაკებ. ეს ახალი ოპოზიცია უნდა იყოს მკვეთრი, თუ ის დაიბადება, საკუთარ თავში დარწმუნებული უნდა იყოს. რომელიც ეტყვის, მე მყავდა ეხლა დღეს რესპონდენტი კონტექსტში. გიორგი ბერულავა, ფსიქიატრი. როგორ ლაპარაკობს ეს გიორგი ბერულავა, ვაკეფა ეხლა თუ მომისმენს, ხო კარგია თუ არ მომისმენს. არა უშავს, როგორ ლაპარაკობს, აი თეა წულუკიანზე არც დავასახელებ მის გვარსახელს. ამბობს ესე. არ დავასახელებ, არც ღარი ღირსი. ძალიან კარგია რომ ეხეთ აი კვესი ბგერებია, ხო? ძალიან კარგია რომ ამათმა მიიღეს რაღაც სამშობლოს ღალატის შესახებ მუხლი დაამტკიცეს თუ ასე შემდეგ კანონი. რაღაც მუხლი, ხო? სისხლის სამართალში შეიტანეს. ამ მუხლით გასამართლდებიან სწორედ. შეიძლება უკიდურგანოდ განათლებული კაცია, რაც შევატყი რაც ნახე, ყველაფერი იცის, ბევრი რამ იცის. მაგრამ გარდა იმისა, რომ განათლებული ბევრია. მაგრამ განათლებული ბევრი არ არის მკვეთრფერიანი. არ ვაკეთებ ცხადია ბატონო გიორგის შესაძლოა მასზე მეტი განათლება აქვს რომელიმე ექსპერტს ან რომელიმე პოლიტიკოს. რა ეჭვმებარება, მაგრამ მაინც. მაგრამ ნუ თქვათ აქვს. ხო? მკვეთრი არ არის. აი დედას გიტირებთ. ამას არ ამბობს. გიორგი ბერულავა რომელიც არ არის პოლიტიკოსი, ფსიქიატრი კაცია, ამბობს რომ შენ იმიტომ დამარცხდება რომ და აგძელებს. ეხლა მე გიორგი ბერულავას კი არ მოუწოდებ ეხლა ირიბას პოლიტიკაში შემოსვლისაკენ. ასეთი მე ვიცნობ რაღაც 1% თუ 5% და 95% ცხადია არ ვიცნობ, ხო? ანუ საზოგადოებაში მყოფ ადამიანებს, რომლებიც პოლიტიკური თვალსაზრისით პოლიტიკოს ციდენტობა არ აქვს და არ არიან ამ კუთხით აქტიური, მაგრამ როცა იქნებიან, გიორგი იქნება ეს თუ სხვა იქნება, მათი ფუნქცია იქნება ზუსტი, ცხადი ანალიზი და ასე შემდეგ, მაგრამ კიდე ფორმის თვალსაზრისით მკვეთრი საკუთარ თავში დარწმუნებული აწმუნებული ადამიანი იმგვარი ანალიზის გაკეთება, იმგვარი მესიჯების გზავნილების მიწოდება საზოგადოებისათვის. წინააღმდეგ შემთხვევაში აგე წულუკიანს აქვს მკვეთრი მესიჯები, ჩვენ ყველანი ვართ რეაქციის რეჟიმში, წუხვართ რომ ეს წულუკიანი რუსი ამგვარ რამეს ამბობს, ფიტავს კიდეც, მოდი ვიყოს გულახდილნი, იმიტომ რომ ვაყრით წერს წულუკიანის კედელს და ეს ვერაფერს არ ვურტყამთ თავს და არც არაფერი არ გამოგვდის და ვიოხებთ გულს მხოლოდ Facebook-ზე ან მივარდნით კალბანჭო და რაც ეს რეპრესიული მანქანა დამარცხდებით თქვენ ასე უნდა ითქვას დაახლოებით. გაგიზიარეთ ჩემი მოსაზრებები იმ თაობაზე ბჭყალებს თუ ბჭყალებოთ როგორ არ ვარ ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე აი მაგალითად ბოდიში ვიხდი ახლა და აი კიდე რაღაც 43 ქალბატონ ზურაბიშვილმა დააარსა წინააღმდეგობის პლატფორმა რას ნიშნავს მე გამიხსენეთ რატომ პლატფორმა მგონი წინა ბლოგში თქვის და არა ფრონტი და არა სახალხო ფრონტი და არა ეროვნული ფრონტი და არა გამარჯვების ფრონტი და არა წინააღმდეგობის ფრონტი და არა გარდაუვალი
წარმატების რაღაცა ფრონტი შეიძლება კვეთრა ჟღერს, ხო, არ ვიცი. პლატფორმას ყველა სიტყვას ჯობს, ჩემი აზრით. რა პლატფორმა და თავყრილობა და რა რაღაცა სალონური საუბრები. განასახი უნდა ასხივებდეთ გამარჯვებას და სამწუხაროდ ოპოზიციის 80-ს არ ვიტყვი რომ მე არ ვიტყვი და ყველას ეგოროს რომ იმ 1%-ში მოვიაზე 99-95% ამ გამარჯვებას არ განასახიერებს. თავთუა და რა ვიცი საკმაოდ ბევრი არიან ჩემზე კარგად ვიცი ის პიარი და იმათ კითხეთ თუ გგონიათ რომ მე ვწდებით და პარტიაშიც გყავთ ჩაბუდებულები ოღონდ ეს ხო არ ვიცი კარგი არაფერს აღარ ვიტყვი ნახვამდის